შემოსავლების სამსახური ბიზნესთან ორაზროვნების პრაქტიკას ინარჩუნებს და კომპანიებს ამჯერად კიდევ ერთხელ აბნევს უწყება ახალი მეთოდური მითითება მოამზადა, რომელიც გადასახადების გამოანგარიშებისას ეგრეთ წოდებული შინაარსის ფორმაზე აღმატებულობის პრინციპის გამოყენებას ეხება და ამხრივ დამატებითი წესების შემოღების ერთგვარი მცდელობაა უწყების მხრიდან. სინამდვილეში შემოსავლების სამსახურს შეუძლია ბიზნესის შინაარსის მიხედვით დაბეგრა იმ შემთხვევაში, თუ კი კომპანია აშკარად არიდებს თავს გადასახადებს შესაბამისად ახალი მეთოდური მითითების. Მთავარი პრობლემა კვლავ მის ორაზროვნებაში მდგომარეობს, რაც ბოლო პერიოდში დამკვიდრებულ პრაქტიკად იქცა შემოსავლების სამსახურისთვის. საგადასახადო აუდიტორს კიდევ უფრო მეტი ძალაუფლება ეძლევა ახალი მითითების იმისოდ, რომ ოპერაცია როგორც თავად აწყობს, ისე გადააკვალიფიცირებს და ბიზნესის საკუთარი ინტერესების ამებრ დააბეგროს. მაგალითად, ახალ მითითებაში არის ერთ-ერთი ნაწილი, რომლის თანახმად, თუ კი კომპანია მისი დამფუძნებელისგან წელს გამოისყიდის, ეს შემოსავლების სამსახურმა შესაძლოა საეჭვო ოპერაციაც ჩათვალოს საკუთარი შეხედულების ამებრ. სტუმართან ერთად უნდა გავაგრძელოთ საუბარი ამ დოკუმენტის დეტალებზე. დავით პაპიაშვილი, კრესტონ პაპიაშვილის მართველი პარტნიორი გვერდება. მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის და მადლობა, რომ საუბრობთ ამ თემაზე. პირველ რიგში, რა მიზნით გამოუშვა შემოსავლების სამსახურმა ეს მეთოდური მითითება და რა არის მასში განსაკუთრებით პრობლემური ბიზნესისთვის? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. Ორი სიტყვით შევეხები, ანუ გასაგები რო იყოს მაყურებლისთვის, რაზე არის საუბარი და რას უნდა აწესრიგებდეს წესით ეს მეთოდური მითითება ზოგადად. შინაარსის ფორმაზე აღმატებულობის პრინციპი საგაცხადო დაბეგვრაში, ეს არის პრინციპი, რომლის მიხედვითაც ის გადასახადის გადამხდელი, ვინც აშკარად თვალთმაქცურ რაღაც გარიგებას დევს და შინაარსისგან განსხვავებული ფორმით და უშუალოდ ცდილობს, რომ ოპერაცია სხვანაირად შეფუთოს, ანუ ესეთი გადამხდელების დაბეგვრა ითვალისწინებს ეს პრინციპი და მიმართული არის ესეთი გადამხდელების გადასახადისგან თავის არიდების აღკვეთისკენ. იცით, ჩვენ მე გავეცანი ინსტრუქციას შემოსავლების სამსახურის მეთოდურ მითითებაზეა საუბარი, სადაც აი ამ ნაწილში, რომ თუ გადამხდელი ცალსახად გადასახადებს თავს არიდებს და ოპერაციის გადაკვალიფიცირებით მოხდება გადასახადების დარიცხვა, რა თქმა უნდა ამ ნაწილში პრობლემას მე ვერ ხედავ და ამ მიმართულებით შემოსავლების სამსახურმა რა თქმა უნდა უნდა გააგრძელოს მუშაობა და ეს არის მათი ძირითადი ფუნქცია. თუმცა ძალიან ბევრი კითხვა ჩდება ზოგადად აი იმ ახალი მეთოდური მითითებიდან, რასაც მე გავეცანი და მე ძალიან ბევრ რისკებს ხედავ, ვინაიდან აი რო ჩავშალო ეტაპებად, აი გაწერილი არის ზოგადად პროცესი, როგორ უნდა მოხდეს ოპერაციის გადაკვალიფიცირება. პირველი ეტაპი არის დაუშვათ რაღაცა რისკების შეფასება, დაუშვათ ოპერაცია საეჭვო არის თუ არა, ამის განსაზღვრა, შემდგომში საუბარი არის რაღაც ანალიზზე, შემდგომში არსებითობის შეფასებაზე და ინფორმაციის გამოთხოვაზე და ამ შემდეგ და აი ყველა ეტაპზე არის ძალიან ბევრი კითხვები, რაც ჩემი აზრით, ანუ აჩენს იმის საფრთხეს, რომ აი იგივე ორი შემოსავლების სამსახურის აუდიტორი რო ავიღოთ, ერთი და იგივე кейსზე შეიძლება ორმა სხვადასხვა აუდიტორმა მიიღოს სხვადასხვა გადაწყვეტილება. ერთმა საეჭოთ მიიჩნიოს ოპერაცია და დააჯარიმოს კომპანია და მეორემ არა. არა და მეთოდური მითითების მიზანი ეს არის, რომ აი ეს ორაზროვნება გამოირიცხოს და რაღაცა სისტემა ჩამოყალიბდეს, რის მიხედვითაც მიდგომა იქნება ერთიანი და ერთი და იგივე სიტუაციაში განსხვავებული მიდგომები არ იქნება. იცით, აი როცა ჩავშალოთ აი ეს პროცესი, ანუ აი რაზე არის მაგალითად საუბარი. ამ მეთოდურ მითითებაში ჩამოწერილი არის აი ყველა რისკი, აი ყველა სადაო და რისკის შემცველი თემა, თუ რამე არსებობს და უშოთ საგაცხადო დაბეგვრაში, მაგალითად, ანუ რეორგანიზაციის დროს აქტივების მიწოდება არ იბეგრება, მაგრამ ის თუ ხდება და უშოთ რაღაცა გადასახადისგან თავის არიდების მიზნით შეიძლება დაიბეგროს, ხო? ანუ წილის მიწოდება არ იბეგრება, მაგრამ თუ ეს ხდება საეჭოთ, უნდა დაიბეგროს. მაგალითად, საუბარი არის ისეთი წლების განმავლობაში დაულაგებელი და ორაზროვანი თემის ამოქმედებაზე, როგორიც არის მაგალითად ყოფილი თანამშრომლების გადაყვანა მცირე ბიზნესის სტატუსზე და ამ ხრივ საშემოსავლოს გან თავის არიდება. იცით, ანუ ძალიან ბევრ უმეტესობა ამ შემთხვევებისა შეიძლება, ანუ მე ერთ ძალიან დიდ პრობლემას ხედავ, რომ
am საკითხების დიდი ნაწილი შეიძლება დარეგულირდეს კანონის დონეზე, ანუ ორაზროვნება აღმოიფხვრას კანონის დონეზე და აღარ იყოს იმის შესაძლებლობა, რომ შემოსავლების სამსახურის აუდიტორს ქონდეს მიკერძოებულად იმის გადაწყვეტის საშუალება, დაუშვათ დაბეგროს ოპერაცია თუ არ დაბეგროს, ხო? Ანუ პრობლემა ამაში არის, რომ ჯერ თვითონ ოპერაცია საეჭვოდ რო მიიჩნიონ ამ ეტაპზეც კი, აქ არ უნდა მოხდეს ისეთ თემები, რომელიც დაუშვათ კანონმდებლო ხარვეზიდან გამომდინარე არსებობს პრობლემური საკითხები, მაგალითად ისევ და ისევ ყოფილი თანამშრომლების მცირე მეწარმის სტატუსზე გადაყვანას. Ანუ თქვენ რასაც ამბობთ, ახლა გამოდის ის, ან დასკვნა შეგვიძლია გამოვიტანოთ ის, რომ თუ კი შესაძლებელია ეს ყველაფერი დარეგულირდეს საკანონმდებლო დონეზე და იყოს მკაფიოდ გაწერილი და ეს არ კეთდება და შემოსავლების სამსახური ირჩევს ისევ მეთოდური მითითების გამოქვეყნებას, რომელიც ორაზროვანია, ის ცდილობს საკუთარ, ასე ვთქვათ, უფლებამოსილებას და ძალაუფლებაში დაიტოვოს აი ეს ორაზროვანი მიდგომა, რომლითაც მას შესაძლებლობა ექნება სიტუაციის მიხედვით გააკეთოს ლავირება, როგორც თვითონ ჩათვლის საჭირო კონკრეტულ სიტუაციაში მოქმედების. ეს არის რეალურად. დიახ, აი ზუსტად ამაში არის საქმე, რომ ძალიან ბევრი ეს საკითხი, აი სადაო საკითხი, რაც სავარაუდოდ ამ მეთოდური მითითების დამტკიცება მიანიშნებს იმაზე, რომ შემოსავლების სამსახური ამ ძველ ძალიან დიდი ხნის გადაუწყვეტელ და ორაზროვანი ზროვან თემებს გააქტიურებს. Ანუ ყველა ეხა ეს მეთოდური მითითება არ მტკიცდება. Საუბარი არის ამ სადაო თემების გააქტიურებაზე და გადამხდელების დაჯარიმებაზე. Დიახ, მე ვამბობ იმას, რომ ძალიან ბევრი თემა თუ მიაჩნია შემოსავლების სამსახურს და კანონმდებლობას და მთავრობას, რომ დასაბეგრია, ხო? თუ ასაკრძალია დაუშვათ შეპესესა და მცირე ბიზნესის ურთიერთობა და არის რისკი, რომ თანამშრომლად არ აიყვანოთ ადამიანი და 20% არ გადაიხადოთ მცირე მეწარმე და ასაკმე, ხო? Ანუ რაღაც დონეზე ხა ჯობია, რომ რაღაც ესეთ ჩამკეტი მექანიზმები ჩაიდოს კანონში, ორაზროვნება აღმოიფხვრას, ვიდრე 4 წლის თავზე ამ რეფორმიდან, ანუ თუ არ ვთვები 2018 წელს იქნა შემოღებული მცირე მეწარმის 1%-იანი დაბეგვრის რეჟიმი და ვიდრე 4 წლის თავზე დაუშვათ, ანუ აქამდე ამ თემაზე ხმა. აი ძალიან საინტერესო საკითხს მინდა რომ ჩავეძიოთ. ეს მცირე მეწარმეების 1%-იანი 1% ხო დაბეგვრა? კი ბატონო. 1%-იანი გადასახადი დაბეგვრის რეჟიმი ბოლო პერიოდში მე მახსენდება, რომ როდესაც სავალუტო ფონდთან გადიოდა მთავრობა კონკრეტულ დეტალებს, ერთ-ერთი ასე ვთქვათ რეკომენდაცია იყო ის, რომ აი ეს დაბეგვრის რეჟიმი ხელს არ უწყობს მცირე ბიზნესის განვითარებას და არასამართლიანია ქვეყნის დანარჩენ მოსახლეობასთან. ხომ არ არის აი ესეც ერთგვარი ნაბიჯი შემოსავლების სამსახურის მხრიდან გადადგმული იმისთვის, რომ გარკვეულწილად გაითვალისწინოს მეტნაკლებად სწორედ აი ეს მითითება სავალუტო ფონდის მხრიდან და მეტი კონტროლი ჰქონდეს იმაზე, თუ რამდენად სამართლიანად იბეგრება ესა თუ ის ბიზნესი 1%-იანი გადასახადით, ან შესაძლოა მეტი კონტროლი ჰქონდეს იმაზე, რომ მაქსიმალურად ბევრი ბიზნესი გამოიყვანოს ამ რეჟიმიდან და გადაიყვანოს სხვა რეჟიმში. დიახ, იცით, იმედი მაქვს, რომ ესეთი მიზანმიმართული რაღაც კამპანია არ არის დაანონსებული, იმიტომ რომ თვითონ ფინანსთა სამინისტრომ ჯერჯერობით განაცხადა, რომ ისინი ყოველ შემთხვევაში ოფიციალურად მათ განაცხადეს, რომ არ განიხილავენ ამ სტატუსის გაუქმებას, ნუ რამდენიმე თვის წინ ჰქონდა ერთ-ერთ წარმომადგენელს ამ თემაზე საუბარი. იცით, ვერ გეტყვი, ჩემი აზრით, თუ რაიმე განზრახვა აქვთ, ეს უნდა გაკეთდეს პირდაპირ და ესეთი რაღაც შემოვლითი გზებით არ უნდა ცდილობდეს შემოსავლების სამსახური, რომ რაღაცა გადაწყდეს შემოსავლების სამსახურის აუდიტორის დონეზე, როცა შეიძლება ამ თემის დარეგულირება, რაღაცა შეზღუდვის დაწესება, რომ დაუშვათ ხარჯის რაღაცა პროცენტზე მეტი არ უნდა იყოს მცირე მეწარმეზე გადახდილი თანხები და ასე შემდეგ. ეს არის მხოლოდ ერთი პრობლემა. იგივე შეიძლება კომპანიას მიედაონ იგივე რეორგანიზაციის დროს აქტივების მიწოდებაზე, გაუგებარი საფუძვლით, წილის მიწოდებაზე და ასე შემდეგ. ანუ პირველ ეტაპზე, რომ საეჭოთ იქნეს მიჩნეული ოპერაცია, ანუ აქაც არის ძალიან ბევრი კითხვები და მიმაჩნია, რომ ძალიან ბევრი პრობლემა უნდა გადაწყდეს საკანონმდებლო დონეზე და არა შემოწმების დროს შემოწმების დონეზე. ეს არის ძალიან დიდი პრობლემა ჩემი აზრით. აი სხვა, თუ გავაგრძელებთ იგივე საუბარს ამ თემაზე, მეორე ეტაპი აი მეთოდური მითითების მიხედვით არის ამ ანალიზი დაუშვათ ამ პრობლემური საკითხების და აქაც ძალიან ბევრი პრობლემა გვაქვს.
იმიტომ რომ აი ჩამოთვლილი არის დაახლოებით 8 კითხვა არის დასმული და უშუალოდ კომპანიას ჰქონდა თუ არა ეკონომიკური სარგებლის მიღების მოლოდინი, მიიღო თუ არა ეს ეკონომიკური სარგებელი და ასე შემდეგ. აი ძალიან ზოგადად არის დასმული 8 კითხვა და ყოველგვარი აი შეფასების კრიტერიუმების გარეშე ბოლოში წერია რომ თუ ეს ოპერაცია აი 8 კითხვის 8 კითხვაზე პასუხის გაცემის შემდგომ მიჩნეული იქნა საეჭვოდ, ეს დაუშვათ შეიძლება გადაკვალიფიცირებული იქნეს და დაჯარიმებული იქნეს კომპანია. იცით, აი ძალიან საშიში და სახიფათო ტენდენცია არის, მე მგონი აქ ჩადებული, იმიტომ რომ აი ჩვენ ვეძახით ამას შეფასების სისტემას. ხო თუ არის რაღაცა 8 პარამეტრი, უნდა იყოს გაწერილი, რომ აი პირველ კითხვაზე პასუხი თუ იქნება ესეთი და მეორე კითხვაზე პასუხი თუ იქნება ესეთი. ანუ ეს აბნევს ბიზნესს, მან არიცის რა უპასუხოს, ან არიცის რასაც უპასუხებს იმას, რა შემდგომი ქმედება მოყვება შემოსავლების სამსახურიდან და შემოსავლების სამსახურმა შესაძლოა ეს პასუხი ჩათვალოს არასათანადოდ. ანუ აი რო დავა კონკრეტო, ეს კითხვები არის დასმული თვითონ კითხვარებით, ანუ აუდიტორმა თვითონ უნდა დაუსვას თავის თავს ეს კითხვა, მაგრამ არ არსებობს შეფასების სისტემა და უშუალოდ რომ რომელ კითხვაზე როგორი პასუხის შემთხვევაში ოპერაცია მიჩნეული იქნება საეჭვოდ. მაგალითად წერია რომ ჰქონდა თუ არა კომპანიას რაიმე ეკონომიკური სარგებლის მიღების მოლოდინი, მიიღო თუ არა სარგებელი და ასე შემდეგ და აი მაგალითად თუ ჰქონდა მოლოდინი კომპანიას რომ რაღაცა მიზნით განახორციელა ოპერაცია, მაგრამ ეს სარგებელი არ დადგა, ანუ ეს არის და უშუალოდ ოპერაციის გადაკვალიფიცირების საფუძველი. ანუ ჩვენ ამას ვეძახით შეფასების სისტემას, რომ არის რაღაცა კრიტერიუმები ჩამოწერილი და წინასწარ არის დადგენილი სისტემა, რომ აი ამ კითხვაზე თუ ესეთი პასუხი იქნა, ამაზე ესეთი, ამაზე ესეთი, და უშუალოდ შეიძლება ქულების შემოღება გახდეს საჭირო, ხო, და უშუალოდ რაღაცა. ანუ ამ შემთხვევაში ეს სისტემა არ არის, ან არის, მაგრამ თქვენ არ იცით მისი არსებობის შესახებ. არა, ეს სისტემა არ არის, იმიტომ რომ ზოგადად არის კითხვები დასმული და როგორი ტიპის კითხვაზე როგორი პასუხი იქნება ოპერაციის გადაკვალიფიცირების საფუძველი, ეს არ წერია. ანუ ამ 8 კითხვიდან ერთი დაუშვათ ერთ ნაწილშიც რო იყოს დაუშვათ საეჭო ოპერაცია, შეიძლება ეს მაინც გადააკვალიფიცირონ და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, იმიტომ რომ მოდით აი გავყვეთ სავარაუდო შედეგებს, ხო? ბუნებრივია შემოსავლების სამსახური დარწმუნებული ვარ, როდესაც კონკრეტულ მეთოდულ მითითებას შეიმუშავებს და აქვეყნებს, აქვს ალბათ მოლოდინი რა შედეგზე უნდა გავიდეს. თქვენი გადასახედიდან რა შედეგებს გამოიწევს აი ეს მეთოდური მითითება, ანუ რა პრობლემები შეექმნება ბიზნესს? კი ბატონო. საბოლოოდ. იცით, ძალიან სწორად დასმული კითხვაა, იმიტომ რომ თავარია რომ აი შედეგების ანალიზი უნდა მოხდეს და თუ ეს მოლოდინები არ იქნება ესეთი სახარბიელო, ანუ უნდა მოხდეს შესაბამის რეაგირება. აი მე სწორედაც რომ ძალიან დიდ საფრთხეებს ხედავ და სწორედ ამიტომ საუბრობ ანუ ამ თემებზე და პირველ რიგში ბიზნეს საზოგადოება უნდა გააქტიურდეს ამ მიმართულებით, რომ იგივე აქტიური კომუნიკაცია ჰქონდეს შემოსავლების სამსახურთან. პრობლემა იმაშია, რომ აი მაგალითად ქვეყანაში, სადაც სულ რამოდენიმე კვირის წინ მოხდა ესეთი პრეცედენტი, რომ კომპანიას გადასახადისგან თავის არიდების რაღაცა მოტივით ჩატარდა კომპანიაში ცხრეკა და მოგვიანებით, ანუ სულ სხვა მოტივით მოხდა დაპატიმრება ამ კომპანიის წარმომადგენელ რაღაც ნარკოდანაშაულის ბრალდებით, ხო? ანუ სადაც ძალიან ბევრი კითხვები არსებობს, ანუ ამ მიმართულებით, რომ გადასახადების ნაწილში თუ არის რაღაცა კითხვები, ანუ ეს ნარკოდანაშაულის თემა რატომ მოხდა, ხო? ანუ ძალიან თავისუფლად შეიძლება მოხდეს ისე, რომ ძალიან სწრაფად და ძალიან მოულოდნელად, ანუ კომპანიაში შემოწმების დროს განვითარდეს მოვლენები ისე, რომ გადააკვალიფიცირონ ძალიან დიდ თანხიანი ოპერაცია, მაგალითად აი წილის მიწოდება, რომელიც დღეგეთი არ იბეგრება, შეიძლება ძალიან სწრაფად, ძალიან უცებ მოხდეს ამის გადაკვალიფიცირება და მერე მოყვეს ამას ძალიან დიდი გართულებები. ანუ ამას დასაბუთება არ სჭირდება გადაკვალიფიცირება. ხო, ანუ ეს დასაბუთება, რადგან ის კრიტერიუმები, აი 8 კითხვა რო ჩამოთვალე, რადგან ის არის ზოგადი, რადგან იქ ანუ დამოკიდებული აუდიტორი თავის თავს ესაუბრება ფაქტიურად აუდიტორი, რა ეს საფრთხე ხო არ არის ესაუბრება და არანაირი შეფასების სისტემა და მექანიზმი არ არსებობს დაუშვათ. აი რამდენი დაუშვათ ქულა უნდა დააგროვოს, სიტყვაზე ვამბობ კონკრეტულმა გადამხდელმა, ეს საეჭოდ ჩაითვალოს დაუშვათ, ხო? ანუ პირველ კითხვაზე ეს თავის თავს ესაუბრება, ცოტა სიმბოლური ნათქვამია თქვენი აზრით, ეს ტენდენციურია უკვე, რომ შემოსავლების სამსახური არის სადღაც გაღმა და ბიზნესი რჩება სადღაც გამოღმა და თითქოს ეს ხით ჩატეხილობა სულ უფრო ღრმავდება ჩვენ მაგათ ვირტუალური ოპერატორების ნაწილში ნახეთ ეს მიდგომა, ახლა კიდევ ეს დამაბნეველი გარემოება და რაღაცნაირად შემოსავლების სამსახური ხდება ძალიან დიდი ძალაუფლების მქონე უწება, რომელსაც ისედაც არაკლია ძალაუფლება.
ხდება, მოდი აღვნიშნოთ, რომელიც სულ უფრო მეტად აბნევს ბიზნესს და ალბათ ის ბიზნესის კეთება მარტივია საქართველოში, სულ უფრო უტოპიური რწმუნება ხდება, მოდი ასე ვთქვა. Კი ბატონო, აი ზუსტად თამაში არის, რომ აი ისედაც იმ ფონზე რომ ოდნავ თემას გადაუხვევ, ანუ ფაქტობრივად ბოლო ერთი წელია მნიშვნელოვანი ცვლილება საგაზრდო კოდექსში არ შესულა და ძალიან ბევრი სიახლე გვაქვს იგივე შემოსავლების სამსახურის მეთოდური მითითებების დონეზე. ანუ რო განმარტო შემოსავლების სამსახური არ არის დაუშვათ უწყება, რომელიც რაღაცა კანონის ძალის მქონე ინსტრუქციებს და ბძანებებს უშვებს, ხო? მასა მხოლოდ კანონმდებლობის გამოყენების შესახებ რაღაც მეთოდური მითითების გამოცემის უფლება. იგივე ძალიან ბევრი კითხვა არსებობს, აი ახლა სალაროს ნაშთის კონტროლზე დადგინდა რაღაცა ზღვარი, ხარჯის 10% პლუს შემოსავლის 10%. რას ემსახურება ეს? Რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან კარგად არის ცნობილი, მაგრამ რამდენად აქვს საერთოდ შემოსავლების სამსახურის უფლება, სამსახურის უფროს უფლება, რომ ესეთი პროცენტული ზღვრები დააწესოს? Ანუ ისედაც ძალიან ბევრი გადაწყვეტილება მიიღება შემოსავლების სამსახურის უფროსის დონეზე, რაც ჩემი აზრით არ არის სწორი, იმიტომ რომ ელემენტალოდ ქვეყანას ხავს პარლამენტი, საკანონმდებლო ორგანო, სადაც ესეთ თემები უნდა წყდებოდეს, ხო? და აი ამ რეალობაში და ამ რეალობის პირობებში რაც გვაქვს, ჩემი აზრით არასწორი არის, რომ ჯერ ერთი ის რაც შეიძლება დარეგულირდეს კანონით და ჩაიწეროს კანონში გასაგებად და აღარ იყოს ეს თემები სადავო, მაგალითად ეს ეხება იგივე ვირტუალური ზონის პირის თემებს, რომელსაც ჩვენ სხვა შორის ამ სტუდიაში ვისაუბრეთ და ძალიან მალე ამ სტუდიაში ჩემი სტუმრობის შემდგომ, ანუ ერთ კვირაში ფაქტიურად ძალიან ბევრი რამე შეცვალა შემოსავლების სამსახურმა, თუმცა მანამდე მოხდა ათეულობით გადამხდელების დაჯარიმება. იმასთან დაკავშირებით დავუშვათ, რომ რამდენი პროცენტი თუნა იყოს პროგრამა წარმოებული საქართველოში. ანუ ძალიან ბევრი ესეთი თემა არის კონცენტრირებული და გადაწყვეტილების მიღება არის კონცენტრირებული შემოსავლების სამსახურის დონეზე ისედაც და ამ მეთოდური მითების ამოქმედება, სადაც არანაირი შეფასების სისტემა არ არსებობს და ძალიან უმნიშვნელო ეჭვიც რო იყოს ოპერაციასთან მიმართება, შეიძლება მოხდეს გადაკვალიფიცირება და ეს შეიძლება მოხდეს ძალიან დიდ თანხიან ოპერაციებზე. ეს არის ძალიან რისკის შემცველი ჩემი აზრით და ერთს დავამატებ ასევე, რომ ჩემი აზრით ურიგო არ იქნებოდა, აი ამ ინსტრუქციაში ჩადებული არის მათ შორის არსებითობის თემა, მცირე და საშუალო კომპანიებისთვის რამდენი არის არსებითი და რამდენი არის არარსებითი. აი რატო არ შეიძლება თუნდაც განვიხილოთ და ვიმსჯელოთ იმაზე, რომ თუ გადასახადი არის არსებითი, რისი დარიცხვაც ხდება კომპანიისთვის ამ ოპერაციის გადაკვალიფიცირების შედეგად, აი ეს გადაკვალიფიცირების თემა მაგალითად აი გავლილი იქნას დაუშვათ ბიზნეს ომბუდსმენის აპარატთან. იგივე ფინანსის ნაკლებობაც. დიახ, რომ აი ეს დაცულობის ხარისხი იყოს უფრო მაღალი, გადაწყვეტილების მიღების ესე რომ ვთქვათ, მიღება არ მოხდეს ერთპიროვნულად და ცენტრალიზებულად და აი რაღაცა ძალიან ისე ცუდი შედეგები არ მივიღოთ, რაც შეიძლება მივიღოთ ჩემი აზრით. იმედია მე ვიცი და თქვენც აღნიშნეთ, რომ შემოსავლების სამსახური ყოველთვის გვისმენს და ამით ძალიან გამორჩეულია სხვა სამთავრობო უწყებებისგან. მადლობა ვთქვენ. კი ბატონო, დავეთანხმოთ. იმედი მაქვს, რომ ამ ეთერის შემდეგაც გარკვეული სიცხადე შევა მიმართულებით, როგორც ვირტუალური ზონის ოპერატორებზე მოხდა და გამოხმაურებაც იქნება და შესაბამისად საბოლოოდ ყველაფერი ორ მხრივად სასარგებლოდ გადაწყდება, ისე რომ არაფერი დაზარალდება იმ кейსისგან განსხვავებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენ სტუმარი და ასე დეტალურად აგვიწერეთ ის პრობლემა, რაც შესაძლოა დადგეს ბიზნესისთვის იმ შემთხვევაში, თუ ეს მეთოდური მითითება დარჩება ამ სახით. დავით პაპიაშვილი, კრესტონ პაპიაშვილის მართველი პარტნიორი გახლდათ ჩვენი სტუმარი, საუბრობდით იმ ახალ მითითებებზე, რაც შემოსავლების სამსახურმა გამოაქვეყნა ბიზნესისთვის და რომელიც კიდევ უფრო მეტ ბუნდოვანებას იწვევს. კერძო სექტორი მიიჩნევს, რომ ეს ყველაფერი შეიძლება იყოს კონკრეტულად განსაზღვრული კანონის დონეზე, იმისთვის რომ შემოსავლების სამსახურის ხელში არ იყოს მობილიზებული ძალაუფლება, რომელსაც არავინ იცის როგორ გამოიყენებს.